ანიმეებში ბოროტმოქმედების სიუჟეტის მთავარი მამოძრავებელი ძალაა. ზოგჯერ მათ იმდენად კარგი მოტივაცია და ხასიათი აქვთ, რომ უბრალოდ შეუძლებელია არ გავოცდეთ მათით. სალამი, თქვენთან არის გილდარცი და დღეს წარმოგიდგენთ ტოპ-10 ბოროტმოქმედს, ნაწილი 2, რომლებიც იმდენად დაუნდობლები, ჭკვიანები და გავლენიანები არიან, რომ ანიმე ისტორიაში დაუვიწყარი გახდნენ. მაშასე დავიწყოთ. მეათე შოგო მაკიშიმა საიქოპასიდან. შოგო მაკიშიმა უნიკალური ბოროტმოქმედია, რომელიც არ ემორჩილება საიბლ სისტემს, რაც მას საზოგადოებაში თავისუფლად მოქმედების საშუალებას აძლევს. მისი იდეოლოგია ეფუძნება ადამიანთა ინდივიდუალურ თავისუფლებას, თუმცა მისი მეთოდები უკიდურესად სასტიკია. მაკიშიმას ბოროტება მხოლოდ მის ქმედებებში არ ჩანს. ის იყენებს ინტელექტს, რომ საზოგადოებრივი წესრიგი დაარღვიოს და სისტემის ნაკლოვანებები წარმოაჩინოს. ის არის ტერორისტი, რომელიც თავის მსხვერპლებს არა უბრალოდ ანადგურებს, არამედ მათი მენტალური მდგომარეობით თამაშობს. მეცხრე ბონდრიუდი მეიდენებისიდან. ბონდრიუდი არა მხოლოდ მეცნიერი, არამედ ექსპერიმენტატორია, რომელიც მიზნის მისაღწევად ყოველგვარ მორალურ საზღვრებს სცილდება. მისი ყველაზე შემზარავი ასპექტი ის არის, რომ მისი ბოროტება მოდის არა სიძულვილიდან, არამედ მოტივაციისგან. ის ყველაფერს იმით ამართლებს, რომ კაცობრიობის განვითარებისკენ მიისწრაფვის. მისი ექსპერიმენტები ბავშვებზე დაუნდობელია, მაგრამ მისი მშვიდი და კეთილგანწყობილი საუბარი მას უფრო შემზარავს ხდის. ბონდრიუდის პერსონაჟი ბრწყინვალე მაგალითია იმისა, როგორ შეიძლება ერთმა ადამიანმა უდიდესი ტკივილი მიაყენოს სხვებს, მიუხედავად იმისა, რომ საკუთარ თავს გმირად თვლის. მერვე დონ კიხოტ დო ფლამინგო One Piece-დან. დო ფლამინგო One Piece-ის ერთ-ერთი ყველაზე დაუნდობელი ანტაგონისტია. შესანიშნავი ბოროტმოქმედია თავისი ბექგრაუნდით და ცივი პრაგმატიზმით. ის დაიბადა ცელესტიალურ დრაკონად, მაგრამ ცხოვრებამ სასტიკი გაკვეთილი ასწავლა, რამაც მისი სოციოპათიური და მანიპულატორული ხასიათი ჩამოაყალიბა. ის მართავს დრესროსას რკინის ხელით და მზადაა გაწიროს ნებისმიერი ადამიანი თავისი ძალაუფლების შესანარჩუნებლად. მისი ფილოსოფია მოიცავს სამყაროს კანონების უგულებელყოფას. ძლიერები იმარჯვებენ, სუსტები კი კვდებიან. მეშვიდე ნარაკუ ინოიაშადან. ნარაკუ ერთ-ერთი ყველაზე მანიპულატორული ბოროტმოქმედია. მისი ბოროტება გამომდინარეობს ადამიანის სიძულვილიდან და დემონის ძლიერებიდან. ის იყენებს სხვებს როგორც ფიგურებს საკუთარ ჭადრაკის დაფაზე და არავის მიმართ არ იჩენს თანაგზნობას. ნარაკუს აქვს უნარი გაანადგუროს ადამიანები, ემოციურად და ფიზიკურად, რაც მას ერთ-ერთ ყველაზე დაუნდობელ ანტაგონისტად აქცევს. მეექვსე ბლეკბერდი One Piece-დან. ის არამხოლოდ ჭკვიანი სტრატეგია, არამედ სრულიად თავისუფალია მორალური შეზღუდვებისგან. მისთვის ძალაუფლება ერთადერთი ღირებულებაა, რის გამოც მზადაა ყველაფერი გააკეთოს. მისი უდიდესი მომენტი იყო Whitebird-ის ძალის მოპარვა და მსოფლიო ძალთა ბალანსის შერყება. მისი ბოროტება არ არის მხოლოდ ხასიათის ნაწილი. ის განასახიერებს ნამდვილ ქაოსს და ამორალურობას. მეხუთე ლაითი იაგამი Death Note-დან. ლაითი იაგამი არის ანიმეს ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე ღრმად გააზრებული ბოროტმოქმედი. მისი გზა იწყება როგორც სამართლიანობის ძიება, მაგრამ სწრაფად გადაიზრდება ძალაუფლების ვნებაში. ლაითის ქმედებები გვიჩვენებს, როგორ შეიძლება იდეალები ბოროტებად იქცეს, როდესაც ძალაუფლება ხელთ გვიჭირავს. მისი დაპირისპირება ელთან ანიმეში ერთ-ერთი ყველაზე ინტელექტუალური დაპირისპირებაა, რომელიც აჩვენებს, როგორ მოქმედებს მორალი მაშინ, როცა ხელთ სიკვდილის ღმერთის ძალა გაქვს. მეოთხე ზიკი ეგერი Attack on Titan-დან.
ზიკი არის პერსონაჟი, რომელიც საკუთარი ცივილიზაციის გადარჩენისთვის მზადაა ყველანაირი მსხვერპლისთვის. მისი იდეოლოგია ეფუძნება ევთანაზიის გეგმას, რათა ელდიანები საბოლოოდ გადაშენდნენ და ამით დასრულდეს მათი ტანჯვა. ეს აზრი მას არა უბრალოდ ბოროტმოქმედად, არამედ ტრაგიკულ ფიგურად აქცევს, რადგან მისი გზა სრულიად უსამართლო და სასტიკია, მაგრამ თავად ამას კაცობრიობის გადარჩენის გზად ხედავს. მესამე, დიო ბრანდო ჯოჯოდან. დიო ბრანდო ერთ-ერთი ყველაზე საკულტო ბოროტმოქმედია ანიმეს ისტორიაში. ის სავსეა შურისძიების სურვილით და ზიზღით, რაც მას ამორალურ და დაუნდობელ პერსონაჟად აქცევს. დიოს სურვილი, დაიპყროს სამყარო და გადალახოს ადამიანური შეზღუდვები, მას ნამდვილ მონსტრად აქცევს. მისი The World სტენდის ძალა და მარადიული სიცოცხლის წყურვილი მას უკვდავ ბოროტმოქმედად წარმოაჩენს. დაანადგუროს რეალობა, რათა თავისი იდეალური სამყარო შექმნას. მისი ქმედებები და мотиваცია მას ერთ-ერთ ყველაზე საშიშ და დამაჯერებელ ანტაგონისტად აქცევს. და ბოლოს პირველი, მადარა უჩიჰა ნარუტოდან. მადარა არის ბოროტმოქმედი, რომელიც მთელი თავისი არსებობით ძალაუფლებისა და ომის განსახიერებაა. მისი გეგმები და სტრატეგიული ჭკუა მას დაუმარცხებელ მოწინააღმდეგედ აქცევს. მან შეძლო მოეტყუებინა და ემანიპულირებინა მსოფლიოს უმნიშვნელოვანესი ფიგურები, რათა საკუთარი იდეალური რეალობა შეექმნა. მადარას ფილოსოფია ეფუძნება ძალაუფლების უპირატესობას და მისი ბრძოლები ყოველთვის ეპიკური მასშტაბისაა. ის ერთ-ერთი ყველაზე შთამბეჭდავი და დაუვიწყარი ბოროტმოქმედია ანიმეს ისტორიაში. ანიმეების სამყაროში ბოროტმოქმედები ისეთივე მნიშვნელოვანია, როგორც გმირები. მათი ისტორია, мотиваცია და ქმედებები განსაზღვრავს მთელ სიუჟეტს. ეს იყო ტოპ-10 ბოროტმოქმედი, ნაწილი მეორე. მაგრამ რომელია შენი ფავორიტი ბოროტმოქმედი? დაწერეთ ქვემოთ კომენტარებში. ასევე არ დაგაუწყდეთ Discord სერვერზე შემოსვლა და არხის გამოწერა, რათა არ გამოტოვოთ ახალი ვიდეოები და ნახოთ პირველმა. დღეისთვის კი სულ ეს იყო. შევხვდებით მომდევნო ვიდეოში. დროებით.